ძლიერი წვიმის შედეგად პანკისის ხეობის რამდენიმე სოფელი გარე სამყაროს მოწყდა. ახმეტა ბაწარის გზაზე წაღებულია მდინარე მათახევის ხიდი და სოფლებთან დუისი, ჯოყოლო, ომალო და დუმასთური მისასვლელი გზა არ არის ჩახერგილი. დაიტბორა სახლების ეზოები და სასოფლო სამეურნეო სავარგულები სოფელ საკობიანოში ერთ-ერთი ადგილობრივი მკვიდრი ორ მდინარეს შორის დარჩა და მაშველები მის გამოყვანას ცდილობენ. ვიცი, საკობიანოსთან არის პრობლემა შექმნილი, გამომდინარე იქიდან, რომ მდინარე გადმოუღდა. ინფრასტრუქტურული ზარალი ამ ეტაპისთვის არ ვიცით, იმიტომ რომ მიმდინარეობს გაწმენდითი სამუშაოები, პრობლემა ხიდთან, საკობიანოს დამაკავშირებელ ხიდთან და მიტანილი არის იქ მორები, საგანგებო სიტუაციების სამსახურიც მობილიზებულია, ისე როგორც გუბერნიისა და ადგილობრივი თვითმმართველობის სამსახურები. ერთი პრობლემაა კიდევ ის, რომ ერთ-ერთი მოქალაქე, რომელიც საქონელთან ერთად იმყოფებოდა, საქონელს აძოვებდა, დარჩენილი არის მდინარის შუაში, სადაც არის ეგრეთ წოდებული კუნძული და მდინარის კალაპოტის დაწევისთანავე ჩვენი მაშველები მოახერხებენ მის გადმოყვანას. სიტუაცია კონტროლს.